მშვიდობის 17 საათი 13 წუთი სრულიად საქართველოში ეს არ დაიდარდო ეთერში რადიო დუეტი თაკომელიქიშვილთან ერთად და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები ჯგუფი მირაჟი მოგესალმებით ბიჭებო პრინციპში ჩვენი ანონსიდან ჩვენმა მსმენელმა და ამაყურებელმა ვინც Facebook გვერდზე ჩვენთან ერთად არის ყოველთვის და ადევნებს თვალყურს ჩვენს ანონსებს მათ უკვე იცოდნენ ის რომ დღეს თქვენ მობრძანდებოდით ჩვენთან სტუმრად და როგორ ხართ მონატრებული სალამი ასე ვიტყოდი მე თქვენ მონატრებული სალამი ჩვენგანაც თქვენ და სრულიად საქართველოს სად ხართ სად დაიარებით სად დაიარებით და გზაბნეული არა ეხლა ნამდვილად სწორგზაზე ვდგევართ და ძირითადად სტუდიაში დავიარებით ვმუშაობთ ახალ სიმღერებზე ასევე ძველი სიმღერების ახალ ვერსიებზე რომელიც ძალიან საინტერესო იქნება როგორც ჩვენთვის ასევე მსმენელისთვის დარწმუნებული ვარ ამ სიმღერებთან დაკავშირებით მინდა ვთქვა რომ ჩართულია ძალიან კარგი ადამიანი პროფესიონალი ზე მისი საქმის ზედა სართულზე მყოფი ადამიანი პატა სილაგაძის რომელიც ასე ვთქვა მეთი არ ცუდი არ შევადარებ ესე ხო ანუ ხა ნუ ძალიან მაგარი ადამიანი რა ადამიანმა რომელმაც იცის ზუსტად როგორი უნდა იყოს რაღაც როგორი სახით უნდა გააკეთოს თუნდაც ის ძველი ახლებურად რომ მსმენელმა მიიღოს ანუ ზუსტად იცის გათვლა ხო მსმენელზე მაყურებელზე ამას ყველაფერს გააჟღერებს თან ისე როგორც ამას ვერ გააკეთებს ბევრი თუმცა მე მახსოვს ის პერიოდი, როცა თქვენ სტუდიაში მუშაობდით და თქვენ სტუდიაში მზადდებოდა სიმღერები, ახლა ეთერს მიღმა აღნიშნეთ კიდეც და აი წლების შემდეგ, ნუ აქტუალურობიდან გამომდინარე ალბათ ის რომ უკრაინაში მსგავსი სიტუაცია, ტიჟმენე პიდმანულა თქვენი გაკეთებული ან თქვენ გეკუთვნით არანჟირება. ამ სიმღერის რისთვისაც დიდი მადლობა, იმიტომ აი წლების შემდეგ გაჟღერდა ეს სიმღერა, სატელევიზიო პრემიერა შედგა, ნუ რადიოში უფრო მეტად კიდე მოთხოვნადია და რაღა დაგიმალოთ ამ სიმღერას როგორც მე ყოველს თქვენ მახსენდებით და მართლაც ეს პერიოდი როცა სიმღერაზე სასიამოვნო პერიოდი მე ჩემთვის ესეა კი კარგი პერიოდი იყო ძალიან და თქვენი სტუდია გავიხსენე ახლა მე და ფუნქციონირებს კიდევ გაქვთ თუ ძირითადად მაინც ეს ახალი ვერსიები პაატასთან კეთდება და ანუ აქვე მინდა ვთქვა რომ ესე იგი სტიმული რა ბიჭებმა მოგცეს ანუ დაბრუნდეს ნების ასე ვთქვათ და მე მინდა განსაკუთრებულ მადლობა მათაც გადაუხადო რეზო ლიაძე და ბავშვები რეზო და ბავშვები ესე მოვიგეთ მათი დამსახურება დიდია ჩვენ ასე ვთქვათ გამოფხიზლებაში ანუ შეფხიზლებაში და რატო აი რა იყო მიზეზი ამაზეც რო ვისაუბროთ და რატომ დაგჭირდათ აი ეს გამოფხიზლება პაუზა გამოგივიდა ცოტა დიდი შეჯანჯღარება ხო ანუ ალბათ დასვენება გება მომენტი ადამიანების ცხოვრებაში როცა რაღაც აღარ გინდა ალბათ არ გინდა უფრო ან დიდი დოზით მიიღეთ და საჭირო იყო ეს პაუზა საჭირო შესვენება იყო საჭირო ეხა ახალი ენერგიებით ახალი ემოციებით ხო იმიტომ მე მახსოვს აი ეს პერიოდი ძალიან ბევრი კონცერტები იყო ეს გასვლითი კონცერტები კი აბა კარგი დრო იყო და ეხლაც რო აღნიშნოთ პრინციპში იმედი მაქვს კოვიდის შემდეგ ისე ვიქნება ისეთი აქტივობით კონცერტები მაგრამ მაშინ როცა მირაჟობდა უფრო მეტი კონცერტები იყო თავისთავად და ალბათ სწორედ მაგიტომაც მოხდა ეს პაუზაც რომ კონცერტების ნაკლებობა იწვევს უკვე იმ რაღაცა დეპრესიულ განწყობას, ხო? იმიტომ რომ სმენელს ვერ ხვდები, მაყურებელს ვერ ხვდები და შემდეგ უკვე დაფიქრდება ადამიანი, რომ რისთვის ვაკეთებ, ხო, ამ ყველაფერს. კი ბატონო, იყო ეგეთი სიტუაცია, რომ აი სიმღერები გავაკეთეთ, რადიოში მოვიტანეთ, ძალიან კარგია, მოეწონა ეს, მაგრამ მეორე ხარი ამისი, რომ გარეთ ვერ გადიხარ სამწუხაროდ, ანუ ვერ ხვდები, ანუ შედეგს ვერ იღებ. ემოციურ შედეგზეა საუბარი რა, ანუ მაყურებელს უშუალოდ რო აკონტაქტები, იცი შენც ახლა ეგ როგორი ემოციაა და ანუ ეს ემოცია რო არ არის
უკან მიბრუნდება სტუდიაში და ისევ ახალი სიმღერის გაკეთება ცოტა ისეთ მოტივაციას გიყავს, ცოტა უფრო რთულია, რთული გახდა ჩვენთვის. კი, გეთახმები და მე შეხოთეშორის ეს 18 წელია ყოველ საღნიშნავ განსაკუთრებით კიდე ბოლო პერიოდი ისევ კოვიდის თემა შევეხები, რომ შოუ ბიზნესი ქართული მარტო მე მგონი არ დაიდარდოში არსებობს, რადიო რომელიც ხელს უწყობს. და დიდი მადლობა ამისთვის თქვენ. ხელოვან ადამიანებს, რომ კიდე აი ეს რაღაც სტიმულიც არ დაიკარგოს რა. ხათ მანქანა რომელიც ამუშავებს ჩვენს ტალღაზე ქართული შოუ ბიზნესი. თუმცა მე ის პერიოდი ძალიან მომენატრა და ძალიან მიხარია ის, რომ დაბრუნდით, ისევ გააქტიურდებით და რას თავარი აი შენ ახლა პატა სილაგაძე ახსენე და მე როგორც მივხვდი ის სიმღერები რომელიც ანუ მსმენელ მოკო შეიყვარა თქვენი შესრულებით რომელიც უყვარს, ანუ პატა სწორედ ამ სიმღერებზე იმუშავებს და ახალ სიმღერებს და არა მარტო ამ სიმღერებს იქნება ახალი სიმღერები, ახალი სიმღერების და ანუ სხვა მიმართულებითაც არა მარტო ფოლკლორი იქნება, ანუ ასე ვთქვათ საესტრადო როგორც ეძახიან. ხო, მე ეგ სახელი დედათ არ მომწონს, მაგრამ ანუ რო გავარკვიოთ რა შეასახმე, ასე შეიძლება დავარქვათ, რომ ანუ იქნება ორი მხარე, ფოლკლორი და ანუ მეორე სახე. კი ბატონო. ესე იგი ჩვენ კი ბატონო ვართ ყველგან იქ სადაც საქართველოა, ყველგან იქ სადაც ინტერნეტია. მადლობა რომ გვიყურებთ, მადლობა რომ გვისმენთ. ჯგუფი მირაჟი გვესტუმრა დღეს და მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ვინც აი ახლა შემოგვიერთ და დაუსმენს ჩვენს ტალღას. ფაქტორად წინა ჩართვა დაუცმეთ თქვენს დაბრუნებას, აღნიშნეთ თქვენი დაბრუნება და ახლა სანამ ცოცხალი შესრულება გაჟღერდება ჩვენს ეთერში, სიმღერა რომელმაც ძალიან დიდი პოპულარულობა მოუტანა ჯგუფ მირაჟ, ხო მასია, ეს არის წყაროზე ჩაგიყვანო და წყალს არ დაგალევინებო. იგივე აზრზე ხართ? იგივე აზრზე ხართ, რომ წყალს არ დაგალევინებო? იყოს შეეგრე. Ну, ეხა კეთილები ვართ ეხა, რომ წყალს როგორ არა, მაგრამ ანუ რაღაც კონკრეტული შემთხვევები არსებობს გამონაკლისებით. მე არ მინდა ეხლა არასწორად თქვა, მაგრამ ეს იყო პირველი სიმღერა, ხო, რომელმაც ასე ვთქვათ, ეს გავარდასავით და დიდი პოპულარულობა მოიტანა. ხრი კი, იყო პირველი სიმღერა, რომელმაც ასე ვთქვათ, ჯგუფ მირაჟს მოუტანა. თქვენი შერჩევით მოხდა ამ სიმღერაზე აქცენტის გაკეთება, რომ ყოფილიყო პირველი და ქონდათ ვარაუდი იმისა, რომ ეს მართლაც კი ამდეს არ ველოდით, მაგრამ ფიქრობდით, რომ იქნებოდა წარმატებული. და ძირითადად კონცერტებს სადაც მიდიოდით, მაინც ალბათ ეს იყო, რომ ეს სიმღერა უნდა ყოფილიყო. და აუცილებლად სიმღერებით, ანუ ხა ცოტა გადამეტებულად შეიძლება გამომდის, მაგრამ მომსწრე ხარ შენ, რაც ხდებოდა ხო, ანუ მსმენელმა ძალიან შეიყვარა და მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო თითოეულ მათგანს, ვინც და დაბრუნებაში ხა მთავარი, ანუ მოტივატორი შეიძლება იყო ეგ, რომ ანუ ადამიანების ასეთი მძლავრი სიყვარული ჩვენ ანუ ფეისბუქზე, ინტერნეტის საშუალებით ხდება თაკო რა. ეხა ბოლოს გადაცემაში ვიყავით გიორგი გაბუნიასთან და ესე იგი ეს ვიდეო რო დაიდო ჩვენს გვერდზეც, რო გამოჩნდა და ეს სხვა სიყვარული, ეს ემოციები, ანუ იმდენად დიდი იყო, რომ ანუ და რასაკის ხალხი აი ძირითადად ვინც წერს, ანუ რა თაობას მიეკუთვნებიან, ისაც უყვარს თქვენი რეპერტუარი? ალბათ ვერ გამოყოფ, ყველა თაობა არის, ანუ არის როგორც აი ჩვენ დედების თაობა, ამების ბებიები, ბაბუები, ბავშვები, ანუ თითქმის ანუ სხვადასხვა თაობის წარმომადგენელი და ეს მახარებს ამ ძალიან კარგი, ანუ გაითვალისწინეთ, მე ვფიქრობ მათი სიყვარული მათი ხოლმე მეტი თაკო რა, გამორიცხულიყო აი ამ ხელა ემოციას, ახლა მართლა ვეღარ შეღაჩერებდით და იცი ახლა რომ ამდენი ხანია მე წასული ვარ და რაღაცნაირად მოვეშვი და მოვდუმდი, მაგრამ აი ხა ვეღარ. ეხლა შემართებით ხარ, ანუ და დაბრუნდი. ხო და კიდე ერთხელ ანუ ამ ადამიანებს ვინც დავასახელა რეზო და ბავშვები პატა, ანუ პატას დიდი წვილი ახ ამაში, რომ ანუ უზარმაზარი, ანუ ხო მე ესე ვიტყვი, რომ ანუ მის გარეშე ხარ, ანუ ხა რასაც მოსმენთ, ალბათ რომ შევძლებდით გამორიცხული წარმოუდგენელი იქნება და მე ამ ადამიანებს ანუ მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო, ასე ვთქვათ, ჩვენს მუსიკალურად გაცოცხლებაში. კარგით, მაშინ მოდი ჯერ წყაროზე ჩაგიყვან, მოვისმინოთ ცოცხალი შესრულება და შემდეგ უკვე ვისაუბროთ აი იმ სიმღერაზე, რომელსაც დავაპრემიერებთ და ნუ თავისთავად იმ სამომავლო გეგმებზე დაბრუნდით და რაღაცები რო არ გამოგრჩეს და ამომწურავად გავცეთ პასუხი თქვენს გულშემატკივრებს. ჩვენ არ უთხრათო ჩვენ ამდენიმე რამე აღძინია, ხო? ფაქტობრივად დიდი შეიძლება ვერ იყოს ტრადიციების შესრულება. ისე თქვენ მაშინ ძილობა გაწუხებდა, იმდენს მუშაობდით. რა
სტუდიაში თქვენთან. Тексти ეგუთნის ელგუჯა უძილავს, ძალიან დიდი მადლობა მიგდა. ამ სიმღერისთვის შექმნა. კი, კონკრეტულად აი ამ სიმღერისთვის შეიქმნა ეს ტექსტი. ასე ვთქვათ, არანჟირება და აი ეს საბოლოო სახე ხარ, რომელსაც სმენელი მოისმის რამოდენიმე წუთში, ეგუთნის პაატა სილაგაძეს, რომელსაც ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო. და არა მარტო ამ სიმღერებში მიიღებს მონაწილეობას პატიკო, გააკეთებს ანუ პროექტს, ხო? ასევე მინდა თქვა, რომ მარტო არ გამოჩნდებით ჩვენ. ხო, ანუ აქ იქნება ცეკვა, ქართული ცეკვა, მაგრამ ანუ შოუს ელემენტები იქნება, ხო, როგორც მე მივხვდი. კი, კი, კი. და ნუ ბევრი სიახლე სიურპრიზებიც იქნება, ბევრი. მურო გაგოშიძე იცეკვებს ამ კონკრეტულ სიმღერაზე და რამოდენიმე სიმღერაზე. ანუ ძა მაინტერესებს ეს სატელევიზიო პრემიერაზეა საუბარი თუ უბრალოდ ვიდეო რგოლის გადაღებას აპირებს? ანუ ერთიც და მეორეც. სატელევიზიოც იქნება და ვიდეო რგოლიც იქნება სავარაუდოდ. ან შეიძლება რომ ითქვას რომ ეს არის რიგით პირველი სიმღერა, რომელზეც პატა მიმუშავა, ანუ აი ეს საჯაროთ რომ მოისმეს ახლა რადიო ხმაში. ეხლა მუშაობ ჩვენ რამოდენიმე სიმღერაზე უკვე, ანუ მუშაობს პატა და ანუ ალბომი არის პროცესში რა, ანუ და რამდენ სიმღერაზე ფიქრობთ რომ ალბომში? აი ხა ზუსტად ესე გადაწყვეტილად არ ვიცი, ალბათ სავარაუდოდ 11 სიმღერა იქნება. ხო, დაახლოებით ესე. ხო, აკე. კარგი და წყარო იქნება კიდე რაღაცა სხვანა. აი, იცოდეს ინტერესი. აი მანდ უკვე სიურპრიზები იქნება. აა, გასაგებია, აუცილებლად იქნებაო და სიურპრიზების რომ უნდა დავტოვოთ, მივხვდი რომ იქნება. სიურპრიზის სახით წარმოდგენილი. და მე მინდა კიდე თაკო, ანუ აი ამ კონკრეტულ პროექტ ან დაკავშირებით, ანუ არ არის მარტო ის ადამიანები, ხა მე ვიშალოთვალე და არიან კიდე ჩვენს კანდომია სურა ბარბაკაძე, ჩვენი სურა ბარბაკაძე, რომლის გარეშეც ნუ სადაც ფანდულ შეიძლება ჟერდეს, ხო, ანუ ამას კითხვაც აღარ უნდა, იმიტომ რომ ანუ ვიღაცები გეკითხებიან ხოლმე ადამიანები, რომ აი ამ სიმღერაზე ფანდური ვინ ჩაწერა? აი იმ სიმღერაზე, ანუ მარტივი პასუხია, ყველა სიმღერას რომელსაც მოისმენთ ფანდურს თუ სადმე გაიგეთ, არის ზურა ბარბაკაძე, ხო, და რომელსაც მიჭიერეს აქვე მოვიდა. კიდე ვინმე არ გამოგვრჩეს მაშინ? ხო, აი არ უნდა მოვიკითხოთ და შეიძლება გამოგვრჩეს ვინმე. კარგი, დანარჩენებს შევინახოთ, კიდევ იქნებით აქ 11-ჯერ მინდა. შეიძლება 11-ჯერ, ხო, და შეიძლება არ დამავიწყდეს ახლა და მახსენდებიან, მაგრამ ხო უნდა შევინახო, კიდე ხო უნდა თქვა. კარგი, და რამე კონცერტების მხრითაც ხო არ იქნება სიახლეები? აი მანდ ვიქნები ძალიან ბედნიერი თუ ეგ მიმართულება კიდე ცალკე, ანუ გააქტიურდება. მოსაგვარებელი არის. გააქტიურდება, ხო, და ანუ ეგ მე კიდე სიმღერები მოგვარდა და კიდეც მოგვარდა. დამატებითი სტიმულია, როცა იცი რა, აი ხა ხვალ კონცერტი გაქვს, იცი რა, სტუდიაში მუშაობ, ანუ ახალ სიმღერას აკეთებ, აი აქ უნდა ჩახვიდე იმ რაიონში, მიდიხარ აი ეგ კონცერტი, აქ ხალხს ხვდები, ადამიანებს ხვდები, ამ ემოციას გადასცემ, ანუ ეს არი ანუ მუსიკოსთვის და შემდეგ უკვე უფრო მეტი სტიმულით ბრუნდები იგივე შენ სტუდიაში. აი სტუდიიდან ჩამოვედით და ისევ სტუდიაში ვნახავ. აი ამზანდებით, ესე იგი ისევ. და რა სწორი აქვე იქნებით რა და შევიტყვით მალე. ჩვენ ციხევართ ხელთან ახლოს, და ხო ეს სიმღერა. კი, კი. ძალიან მიხარია მოკლედ თქვენი დაბრუნების ამბავი. წარმატებებს გისურვებთ. და იმედია აღარ იქნება თქვენს შემოქმედებაში, ასე ვთქვათ, ნუ უახლოეს პერიოდში მაინც ის რაღაცა გარკვეული პაუზები რაც აქამდე იყო და რაზეც დაწყვიტეთ თქვენს მსმენელებს და თქვენს გულშემატკივრებს გულ. რისთვისაც მინდა რომ ბოდიში მოვიხადო ახლა საჯაროდ აქ, იმიტომ რომ ჩვენ ალბათ უფრო ადრე შეგვეძლო გამოჩენა, გააქტიურება, მაგრამ ნუ იცი არის ზოგჯერ პაუზაც საჭირო არის ნებისმიერი ადამიანისთვის რა. ხო, ახლა დიდი ხანი გამოვიდა არც ისე. იმიტომ რომ თუ პაუზა არ იქნება ალბათ გეტყობა კიდეც რომ რაღაცა უფრო მეტად ხელოვნური ხარ ადამიანი, როცა რაღაცა პაუზის შემდეგ თაკო ან წეხან თქვი და ეხა აღნიშნავ კიდე რომ ან თუ ვერ გრძნობ უკვე ანუ ადამიანების იმ სიყვარულს, მაშინ ხვდები რომ ანუ აზრი არ აქვს, მაშინ ჯობია ხო, ანუ ისევ ახლა უნდა დაიწყო და ჩვენ შემთხვევაში ანუ მე მინდა ანუ მილიონჯერ რომ თქვა არ დავიღლები და ან კიდე ერთხელ გამეორდები, ხა უღრმესი მადლობა მინდა თითოეულ მათგანს გადაუხადო რომ ანუ რომელთა სიყვარულმაც
მოგვიყვანა ჩვენ აი თუნდაც აი ხამ კონკრეტულ წუთამდე და მასის და პირველად ხართ ხო მგონი ჩვენ სახალ სტუდიაში აი ნამხელა დრო გასმოვეთ არა და იყო ძრო ხოლმე არა და მე გავარემონტე ხო მოგეძებნით აა ძალიან როგორც ეკადებარ და იდეა ის ბატონო ძალიან ლამაი სტუდია ძალიან უხდები ჩვენ სტუდიას და ძალიან უხდება თქვენი ახალი სიმღერები და მოუხდება საომაოდ როგორც აღნიშნეთ 11 სიმღერაო და ესე იგი 11 ჯერ კაკ მინიმუმ მოხვალთ ჩვენ სტალღაზე და ბევრი სიახლეები იქნება მოკლედ და რა და მადლობა თქვენს გულშემატკივრებს და მადლობა პაატა სილაგაძეს რომელიც თქვენს გვერდით არის და რომელიც ფაქტიურად იმუშავებს ამ ახალ ვერსიაზე. არა მარტო მუსიკალურად ადამიანურადაც. თავარი ალბათ მეც ადამიანობა. აი ეგა და შემდეგ მუსიკა და ხოდა იქ ზემოთ პროფესიონალი ზემოთ ისე ხარაც ხდება რა ანუ იქ არის ადამიანები გუნდი რომელიც ჩართულია და მუშაობს. არა მარტო ჩვენ პროექტზე კომფორტშენთან ანუ ადამიანურად ხო აი წარმოუდგენელია იქ როგორ ვერ უნდა შეძლო სიმღერა გააკეთო და აი ჩადეთ და მე მგონია რომ გამოვიდა. მადლობა ბიჭებს, მადლობა. კი. მადლობა ბიჭებს ყველას, ვინც დაგაბრუნათ, მოდი ასე ვთქვათ და მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის და გამოსვლისთვის. აი მადლობა, აი პატიკოს ეხა ოქროსკელი გამოჩნდება აქ და აი პირველი დასაწყისი გზა დაულოცოთ ასე ვთქვათ. კი, კი. და არ დაიდადოს, უნდა უთხრათ. აი როგორი მადლობა, იცი? აი თქვენს გარეშე აი მართლა არაფერი არ იქნება. გამოდი. არა მართლა, გეუბნებით რა და არა მარტო. აი ძალიან მიყვარდა, ზოგადად, ზოგადად მართლა. ძალიან, ძალიან. მადლობა არ დაიდარდოს რომ ვარსებობთ. გიო ჩვენი ძმა ხარ. მადლობა. მოვიკითხოთ გიო და გიოს ფონზე დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემა უფრო რეიტინგული იქნება. მოვიზმინოთ სიმღერა, მადლობა კიდევ ერთხელ და ბევრი წარმატება. ასევე თქვენს. ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად.